ოპოზიციაში რომ პოლიტიკური კრიზისია, მართველი გუნდის წევრები ამას დღეს კიდევ ერთხელ უსვამენ ხაზს, ამბობენ რომ ოპოზიცია ახლა ფინანსურ წყაროებს ეძებს და ამის საუკეთესო გზად დავით კეზერაშვილის ფინანსები ესახებათ. ქართული ოცნების წევრთა ამ განცხადების საფუძველი დღეს კიდევ ერთხელ გახდა თამარ ჩერგოლეიშვილის გზავნილი. Тамар Чергулеишвил საშკარაოზე გამოაქვს ის, რაც ისედაც დიდი ხანია ცნობილი იყო, მაგრამ მთხრობელი რომ პროცესების უშუალო მომსწრია, ფაქტებს უტყუარობას ერთიორად ძენს. ასე ჩნდება თამარ ჩერგულეიშვილის მონათხრობში მიხეილ სააკაშვილი, დავით კეზერაშვილი და არაერთი ის პოლიტიკური ფიგურა, რომლებიც ერთ დროს ერთ გუნდად შეკრული დღეს პოლიტიკაში თამაშს დამოუკიდებელ ორბიტაზე ამჯობინებენ. Мелиас Кезерашвилис пулит ашантажებდნენ 2021 წლის არჩევნების წინ. ბოკერიას თუ არ გაწევ, ისე არ მოგცემსო. მოტივი აქაც ეგო იყო, წინა წელს დათომ გიგის ხელით ისეთი საზისხრობები აკეთა, უნდა და ეჩვენებინა რომ მართალი იყო და ბოკერიასთან ალიანსი არ გამოდის. იყიდა ეგ პერცეფციაც. გაწია ელენე გაჩუმდა, ზურა გაჩუმდა, არჩევნები კრახით დასრულდა. ასე დასრულდება ყველაფერი, რასაც არა სინდისი, არამედ მინდა ვიყო ოლიგარქის ფულით მართავს. Кезерашвилисგან შანტაჟზე ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე დღეს უკვე აღარ საუბრობს. ნიკა მელია ვერც იმას იხსენებს, ვის და რატომ აძლევდა ხელს მაშინ გიგა ბოკერიას პოლიტიკური პროცესებისგან ჩამოშორება. ისევე როგორც ბოკერია დუმს და არაფერს ამბობს იმაზე, რაზეც როგორც თავად ამბობს, დიდი ხნის წინ უკვე ისაუბრა. თუ შესაძლებელია ვინმე პოლიტიკიდან ჩამოიშოროს რომელიმე პოლიტიკოსი, მით უფრო ისეთი გამოსტილი პოლიტიკოსი, როგორც არის ხა გიგა ბოკერია, მე ვფიქრობ ეს პირიქით ჩემს მხრიდან იქნება ძალიან შეურაცხყოფელი გიგას მიმართ, ხო? ხა მსგავსი რამ შეუძლებელია რომ მოხდეს. კეზაშვილი დაკავშირების შესაძლოა მე სხვადასხვა კითხვები მქონდა, სხვადასხვა ასთა სხვადასხვაობა, მაგრამ ამ კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით რომ მას ხონდა მოთხონდა გიგა ბოკერიას პოლიტიკიდან ჩამოშორების უბრალოდ არ შეესაბამება რეალობას. წარსულთან დაკავშირებით ყველაფერი ცნობილი არის საჯაროდ იმ ადამიანებისგან, ვინც გებრძოდათ და აღარ გებრძოთ, ანუ ესე გავიგო. დღევანდელობაზე ვერაფერს ვერ გეტყვით, არ მაქვს ამის საფუძველი, მე არ მიყვარს რაიმე ბრალდებები. რაიმე ბრალდებების სროლა არ მიყვარს იმ თემაზე, რადგან არ მაქვს პირდაპირი საფუძველი. რა უნდა და მანამდე? მე მგონი ამაზე ბევრია დასაუბრები და მე უფრო მეტი საუბარი ამაზე არ ვიმაჩნია. რომ გითხრათ. ხო, და აღარ მიმაჩნია საჭიროდ ამაზე. რა უნდა და პოლიტიკაში რომ ყოფილიყავით? მე მგონი უკვე გაგიცეთ პასუხი მაგ კითხვაზე. ზოგადად ბევრ რაღაცას ვურევ მე პირადად, მაგრამ არ ვიცი რას გულისხმობ და წარმოადგენ არ მაქვს რას ვურევ ოპოზიციაში. არ ვკითხ რატომ მეკითხებით მას კითხეთ? ნაციონალური მოძრაობა რომ არჩევნებში გამარჯვების იმედებს კეზერაშვილის ფულზე ამყარებდა, თამარ ჩერგოლეიშვილი ამაზე კიდევ ერთხელ წერს. არაფერი საერთოდ არაფერი რაც მანამდე ხდებოდა პარტიაში კავშირში არა იმასთან რაც ახლა ხდება. მანამდე უგულავა კეზერაშვილის ფულით კლანების ხმებს ღიდულობდა. ამიტომ მქონდა მეტი ხმა პატარა ქალაქებში. იქ უფრო კლანურია საზოგადოება ვიდრე ურბანულ ცენტრებში და იოლად იყიდება. ამიტომ გახდა უგულავა კეზერაშვილის მონა, რომ თუ ის ხმების საყიდელ ფულს არ მისცემდა, ისე უგულავა ხმების აღება არ იცოდა, არც პარტიის მენეჯერად ვარგოდა, არც შინაარსი ჰქონია, როგორც გაირკვა. არა და მე მეგონა რომ ციხეში აზრზე მოვიდა და იქიდან ისეთებს მწერდა შეცდომა დავუშვი. კომპრომატების გახმაურება და ბრძოლა თვითგადარჩენისთვის მართველი გუნდის წევრებისთვის ჩერგულეიშვილის გზავნილების მიზანი ცხადია. თუ ასე გაგრძელდა, სახელისუფლებო გუნდი ვარაუდობს, რომ ნაციონალური მოძრაობა როგორც პარტია 2024 წლის არჩევნებამდე ვერ მიაღწევს. აქ უფრო რაღაც ვითხების რბოლა დაწყებული ნაციონალური მოძრაობის შიგნით ხდება კონკურენტების თავების დამარხვა და ერთმანეთთან მიმართებით თითქოს ან კომპრომატების გაჟღერება ან მათი დაძირვა საკუთარი ინტერესების წინ წამოწევის ხარჯზე, რაც საბოლოო ჯამში მეტყველებს იმაზე, რომ ეს პარტია დეგრადაციის ბოლო ეტაპზეა. ჩერგოლეიშვილის გზავნილები სოციალურ ქსელში სააკაშვილის მართველობის იმ პერიოდსაც წვდება, როცა მაშინდელი პრეზიდენტი მედიას აკონტროლებდა. ჩერგოლეიშვილი საკუთარ გამოცდილებაზე დაყრდნობით იხსენებს, როგორ განიხილებოდა იმ მედიის გაჩუმება, რომელიც თავად შექმნა. ამ დროს ნაცებში ვიყავით ისევ, მაგრამ მიშასთან ურთიერთობა უკვე დაძაბული მქონდა. ის ძალიან კარგად ხვდებოდა, რომ ჩემი და მისი მიზნები ერთმანეთს ეწინააღმდეგება. მე წარსული ჩავარდნების გათვალისწინებით ისეთი სისტემის დაფუძნება მინდოდა, რაც მის აბსოლუტურ ძალაუფლებას გამორიცხავს. მას არაფერი სურდა აბსოლუტური ძალაუფლების გარდა. ამიტომ გადაწყვიტეს, რომ ტაბულას გადარჩენის წინაპირობად ჩემი თვითკასტრაცია დაეყენებინათ, ან ტაბულა გაეკროთ. უკონტროლო ბაცილა, ასე მოიხსენიებდა.
ერთმანეთთან დაპირისპირება და წარსულის გახსენება მართველ გუნდს იმის განცდას უტოვებს, რომ პოლიტიკური ძალა, რომელიც ქვეყანას 9 წელი მართავდა, ახლა ღრმა პოლიტიკურ კრიზისშია. ქართულ ოცნებაში დარწმუნებულები არიან, რომ ამომრჩეველთა ხმებზე მეტად ახლა ბრძოლა კეზერაშვილის მილიონებისთვის მიდის. პოლიტიკურ ველზე კი ნაციონალური მოძრაობის არაერთი ძველი სახე იბრძვის. ყველასთვის ცნობილია, რომ კეზერაშვილი არის ოლიგარქი, რომელსაც ფული აქვს ნაშონი ხალხის ხარზე, ეს არის სისხლიანი ფული, პირდაპირ ასე შეიძლება ითქვას. Да и сам сисклен пулс харджос დღეს ქართულ პოლიტიკაში და ქართულ მედიაში. რაც არის რა თქმა უნდა მიუღებელი მოვლენა ნაციონალურ მოძრაობაში, აშკარად იგრძნობა ბრძოლა ოლიგარქიული დაფინანსების თვის. გარკვეული ჯგუფები იღწვიან, რომ რაც შეიძლება მეტი კონდეთ წუდომა მაგალითად ფინანსებზე, რომლითაც უზრუნველყოფს ბატონი კეზერაშვილი. ღრმა კრიზისშია უბრალოდ რეალურად ის ოპოზიცია, რომელიც თავის დროზე დომინანტ ძალად განიხილებოდა ოპოზიციაში. თამარ ჩერგოდეიშვილი ბოლო გზავნილში წერს, რომ მედიის და პოლიტიკური პარტიების ერთი და იმავე ადამიანის მხრიდან დაფინანსების შემთხვევაში თამაშგარემ მდგომარეობაში მხოლოდ ამომრჩეველი რჩება. ეს კი ხელს ბიძინა ივანიშვილს აძლევს, ამიტომ ოპოზიციური გაერთიანებები ჩერგოდეიშვილისთვის კითხვის ნიშნებს ბადებს.